კარგი, მოდი დავიწყოთ კონკრეტული ამბებით და მერე გადავიდეთ აი ამ ზოგად კავშირებზე, რომ რაღაცა ანუ მარტო შეფასებები რა არ ჩამოვთვალოთ და რაღაც ამბავი გითხარით მაშინ რა სადგომარებს. ქალბატონი ირმა, რომელიც ძალიან ხშირად ყავს უკვე გამოჭერილი, რომ ძალიან ბევრი გამოსვლის დროს გამოჭერა რა სიტყვები წესერა და ძალიან ხშირად ამბობს ხოლმე პირდაპირ ტყუილს. ერთ-ერთი ტყუილი ეხა რომელიც მან თქვა, ეს არის აი პირდაპირ ტყუილი, არავითარი ფონდი არ არსებობს ჩემთან დაკავშირებული. არ ჩემი და არ ჩემთან დაკავშირებული. ტყუილების საუბარი ქალბატონო პირდაპირ დაგაბრალებით, რომ პოლიტპატიმრების შედგენაში ფული აიღეს, მაგრამ ტყუილებს მე არასდროს არ ვლაპარაკობ. გადაუმოწმებელ ინფორმაციებს. ფულების აღება ირმა შეკვეთილი კვლევები, გაუპატიურების საქმეები. მოწმე მოიტაცეთ. და ასე შემდეგ. ეს იყო რომელსაც თქვენ წარმოადგენთ. მოწმე მოიტაცეთ. სიმჩუილია მართლა. მოიწვიეთ და.